ჩვენ ქვეყანაში იყოს ჯანსაღი თაობა. ღვინის ტურიზმის განვითარების ახალი ეტაპი უცხოელების დაინტერესება ქართული მევენახეობითა და ღვინის წარმოებით სულ უფრო იზრდება. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამ ფაქტს ღვინის ტურიზმის განვითარებითა და მსოფლიო ბაზარზე ქართული ღვინის პოპულარიზაციით ხსნიან. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2012 წელს ქართული ღვინო საქართველოში მოგზაურობის დროს უკვე 500,000-ზე მეტმა ვიზიტორმა დააგემოვნა. თეიკო ანჯაფარიძე ამბობთ. ცქრიალა ღვინო პირველ რიგში ორგანოლეპტიკურად უნდა შეაფასოთ ესეთი წესით. არომატი რაც ამოდის აუცილებლად უნდა შევისუნთქოთ. ესე ოდნავ შეგვიძლია შევარხიოთ. დაგემოვნება მხოლოდ ღვინის სუნის შეგრძნების შემდეგ ხდება. აუცილებლად ხილის არომატები უნდა მოქონდეს. დეგუსტაცია ღვინის ტურის ბოლო და ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპია. ტურის მონაწილეებს ქართული ღვინის ისტორიის გაცნობის გარდა ღვინის სწორედ დალევასაც ასწავლიან. ტურისტებში ყველაზე დიდ ინტერესს ივანე ბაგრატიონ მუხრანელის ამბავი იწვევს. მე-18 საუკუნის ბოლოს თავის სარდაფში მუხრანში აწარმოა ცქრიალა ღვინო და 1882 წელს, როდესაც გაიტანა მან სანქტ-პეტერბურგში, ამ ღვინომ ზუსტად ცქრიალა ღვინომ, რომელიც იყო ნაწარმები ბოთლური მეთოდით, აიღო გრან-პრი. როგორ მზადდება ცქრიალა ღვინო რჩეული ქართული ვაზის ჯიშებისაგან. 45 წუთის განმავლობაში უცხოელ და არა მხოლოდ უცხოელ სტუმარს ღვინის დამზადების ყველა საფეხურის ნახვა შეუძლია. კომპანია ბაგრატიონ 1882-ში მიიჩნევენ, რომ ასეთი ტიპის ტურები ღვინის პოპულარიზაციის მნიშვნელოვანი ნაწილია. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ სრული ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებლებს, შეიძლება ითქვას, ან ჩვენი პროდუქციის წარმოებაზე, ისტორიაზე, ზოგადად მეთოდებზე. ამ დროისათვის არსებული მონაცემებით 2012 წელს ქართული ღვინო ტურისტების 57%-მა დააგემოვნა. წინა წელთან შედარებით ეს მაჩვენებელი რეკორდულად გაიზარდა. სპეციალისტები ღვინის კულტურით დაინტერესებას საერთაშორისო ბაზარზე ქართული ღვინის იმიჯის დამკვიდრებას უკავშირებენ. დაიწყო ძალიან აქტიური კამპანია, რომ ცნობადობა გაიზარდოს საქართველოში ღვინის კულტურაზე, ქვევრის ღვინოზე კონკრეტულად. ეს იყო არა მარტო Travel Channel-ზე პროექტი, არამედ სხვა მრავალი პროექტი, რომელიც ჩვენ გავახორციელებთ წლის განმავლობაში და ასევე თვითონ ღვინის ტურიზმის პროდუქტის განვითარება. ღვინის ტურების გარდა მნიშვნელოვანი როლი უცხოელი დოკუმენტალისტების მიერ გადაღებულმა ფილმებმაც ითამაშეს. უახლოეს მომავალში საქართველოში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ღვინის ექსპერტებსა და ჟურნალისტებს ელოდებიან. უცხოელი სპეციალისტების ნაწილს ღვინის ქვეყნის გაცნობის სურვილი მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან არხებზე გასული რეკლამებისა და ფილმების ნახვის შემდეგ გაუჩნდათ. ღვინის პოპულარიზაცია თავისთავად ძალიან მჭიდრო კავშირში არის ღვინოს ტურიზმთან, რადგან შიდა მოხმარებისთვის, ანუ ტურისტი როდესაც ჩამოდის საქართველოში და ეცნობა ქართულ ღვინოს, მოხმარება შიგნით ქვეყნის შიგნითაც იზრდება, აგრეთვე როდესაც გადის საქართველოდან და საუბრობს და რეკომენდაციას უწევს, თავისთავად ეს უფასო რეკლამა არის ქართული ღვინოსი. ღვინის ტურებით დაინტერესების გაზრდა შემოდგომაზე ელოდებიან. ღვინის წარმოების გაცნობის გარდა უცხოელ ტურისტებს ყველაზე მეტად საქართველოში რთველის ნახვა და ყურძნის კრეფაში მონაწილეობის მიღება უნდათ. შეიარაღებული დაპირისპირება მალიში